კლიმატის ცვლილება უკვე აშკარად იგრძნობა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამიტომ ცნობილი სახეებით შეუერთდნენ ავსტრიაში მსოფლიო ლიდერებს და შესაბამისი ზომების მიღება მოითხოვეს. ავსტრიის კლიმატის ყოველწლიური სამიტი ჰოლივუდის ვარსკვლავის არნოლდ შვარცნეგერის მიერაა დაარსებული. სამიტზე სიტყვით გამოვიდა გაეროს გენერალური მდივანიც, რომელმაც განაცხადა, რომ ქვეყნების მთავრობები არ ასრულებენ დაპირებებს. Let me be blunt. Most national climate pledges are simply ნებამომეცით ვიყო გულახდილი. კლიმატის საკითხთან დაკავშირებული დაპირებები არ არის საკმარისი. მეცნიერებისა და საზოგადოების აზრით, კლიმატის პოლიტიკა აშკარად წარუმატებელია. ჩვენ ისტორიული და სახიფათო მოვლენების მომსწრენი ვართ. მეცნიერები და საზოგადოება ამბიციურ და ტრანსფორმაციულ ქმედებებს მოითხოვენ. ბევრი ქვეყნის მთავრობა კი აჭიანურებს ამ საკითხს. მთავრობები უმოქმედობაში დაადანაშაულა არნოლდ შვარცნეგერმაც, რომელმაც განაცხადა, რომ თუ რუსულ წიაღისეულ საწვავს არ აკრძალავენ, ამით ხელ შეუწყობენ როგორც კლიმატის ცვლილების დაჩქარებას, ასევე მოსკოვის ომს უკრაინაში. No matter how you look at it, we have blood on our hands. როგორც არ უნდა შეხედო ამ საკითხს, ხელების სისხლით გვაქვს დასრული, რადგან გამოდის, რომ ჩვენ ამ ომს ვაფინანსებთ. აღარ უნდა მოვიტყუოთ თავი. ახლა უკვე გვაქვს ყველა საჭირო ტექნოლოგია, რომ წიაღისეულ საწვავზე უარი ვთქვათ. ჩვენ გვაქვს მორალური პასუხისგებლობა, რომ გამოვიყენოთ ეს ტექნოლოგია. მიუხედავად პარიზის კლიმატის სამიტზე გაცემული დაპირებებისა, მსოფლიო ჯერჯერობით ქმედით ნაბიჯებს არ დგამს გლობალური ტემპერატურის მატების წინააღმდეგ. ეს კი უფრო აჩქარებს გლობალური დათბობის პროცესს. ცვლილების დრო ჯერ კიდევ არის, თუმცა ეს დროც მალე ამოიწურება.